ჩი შეიძლება ადამიანმა გააკეთოს კომპეტენციიდან გამომდინარე შესაბამისი პროგნოზი. სამწუხაროდ ჩვენი დღევანდელი ხელისუფლება არის აბსოლუტურად უსუსური, არის აბსოლუტურად არაკომპეტენტური და რა შემდეგი ნაბიჯი იქნება არაკომპეტენტური გადადგმული, ამას მე ნამდვილად ვერ ვიწინასწარმეტყველებ. ის რომ დღეს მართლაც სანახაობად და ცირკად იქცა სამართლიანობის აღდგენის პროცესი ლამის და ის რომ სამარცხვინოა საერთოდ რაც ხდება სააკაშვილთან და ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, ამაში დამეთანხმება საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა. ქართულ მოუცნებამ ყველაფერი გააკეთა არა სამართლიანობის აღდგენისათვის, არამედ იმისათვის, რომ ეს პროცესი ქცეულიყო ფარსად, იმისათვის, რომ ეს პროცესი გადაქცეულიყო ნაციონალური მოძრაობის არა გასამართლებად, სამართლიან გასამართლებად და არა პოლიტიკურ დევნად ბუნებრივია, არამედ ნაციონალური მოძრაობის გასათეთრებლად, ეს წარმატებულად გააკეთა ქართულმა ოცნებამ და ეს ძალიან ძვირად შეიძლება დაგუჯდეს ქვეყანას. ძვირად დაუჯდება ქართულ ოცნებას, ეს მე ნაკლებად მაღელვებს, მაგრამ ის რომ ეს შეიძლება ძვირად დაუჯდეს ქვეყანას, ეს ნამდვილად მაღელვებს.